12 წლის ასაკში ომარ ხეიძე შემთხვევით გაყვა მეგობარს ეკვის გაკვეთილზე. რას იფიქრებდა, რომ 64 წლის შემდეგ მას როგორც ლეგენდარულ მოცეკვავეს ვარსკვლავს გაუხსნიდნენ ფილარმონიის საკონცერტო დარბაზის წინ? უფას დიდი მადლობა, რომ ასეთი დღე გამითენა. ყველას, ვისაც უყვარს ვარსკვლავურად ჩაცმა, აუცილებლად უნდა მოვიდეს ჩვენთან. დღეს კინოთეატრი ამირანი ერთი დღით ბალეტის თეატრს დაემსგავსა. ნატალი პორტმანი ძალიან კარგად თამაშობს, რომ ცეკვავს. Attackers, come on! What happened to my sweet girl? She's gone! 5000 წლის წინ ჯერ კიდევ ასე აქტუალურმა სპორტმა დღეს ქალები ბოულინგ ცენტრალში შეჰკრიბა. ეხა მე ვარ, გავიცადე. გადასარევად ის რომ მიგაკითხრა. ფული, ძახელი მკივა. იმედი მაქვს რომ როდის რა გამოვიდა. ელალა.